დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ძმებო, დებო, დიდება უფალს. ჩვენ ქალაქში რომელი საათია, ნეტავ? გავჭვრიტოთ. ჩვენ მამაქალაქში. ემიგრანტებო, შეხედეთ როგორ გაარემონტეს მუზეუმი. აჰა. დანარჩენი საათი არ მუშაობს. <coughs> ბანკის საათი გვტარია. <coughs> არა, თუმცა ხო, გვტარია, გაფუჭდა. ჩვენ გვაქვს ქუთაისში 10 საათი იწყება, დიდება უფალს, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. შევუდგეთ ლოცვას. ვადიდოთ უფალი. დიდება უფალს. მადლობა უფალს. ჩვენი ქუთაისისთვის, ჩვენი მამაქალაქისთვის. ყველაფრისთვის მადლობა უფალო. ჩამოვცილეთ ცოტა საათს. ძალიან კარგი. გადავხედოთ ქალაქს და ვთქვათ ლოცვები, დილის ლოცვები, ვაკურთხოთ ჩვენი ქალაქი. უფალი იესო ქრისტე იყოს ყველა ჩვენი ქართველის, პატიოსანის, არაპატიოსანის, ყველა მფარველი და გონების გამწმენდელი. დიდება უფალს, გამოდით ხალხო ქუჩაში. გამოდით მივხედოთ ქვეყანა, სწორედ შეგვჭამა დოლარმა. დოლარმა შეჭამა ჩვენი მამები, ჩვენი მესვეურები. დათუნა, შეგეწიოს დიდი მადლი გფარავდეს ყველას, ყველას ძამია, ყველას. სიტყვა საქმე ძამია. <coughs> სიტყვა საქმეც უნდა შენ გეხუტუნე და თუ გყოფის მაგხელა ვაჟკაცობა გააზიარე კიდევაც ჩვენი ვიდეო, ვაკურთხოთ ქალაქი. ვთქვათ დილის ლოცვები, ფსალმუნები წავიკითხოთ, დავიწყოთ პირველი ფსალმუნით. აი როგორი უნდა ვიყვეთ ჩვენ ქართველ ღვთისშვილნი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა. ნეტარ არს ასეთი კაცი, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. ჭეშმარიტად, არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, საცოდავებო, მესვეურებო, ქვეყნის გამყიდველებო, გაპარსულონღდლებო, რა გელით რო იცოდეთ, შვილებს ათახსირებთ თქვენი უმსგავსობით, შვილები არ გებრალებათ, ასე როგორ დადუმდით თქვენ საცოდავებო, წმინდანები თქვენ სისხლში დაიბანენ ხელებს, იმიტომ რომ ღმერთის სახელით სარგებლობთ და ბოროტებას ნერგავთ ადამიანებში სიძულვილს. თქვენ რა მოგივიდეთ ნახავთ აგერ ამასაც. არა ესრე რა უღრმთონი, არა ესრე არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა. ჯოჯოხეთი გელით. ტაძრების დამკეტველებო, ვინც პეტრე-პავლეს ეკლესია დაკეტა ღამე და არ მიშვებს შიგნით, ღმერთო მიანარცხე სადმე კედელზე და გაასხმევიე სისხლი ყველგან მაგ არამზადას. მთელი ცხოვრება პეტრე-პავლეს ეკლესიაში დავდიოდი დღე და ღამე ღიად იყო. არამზადებმა მიისაკუთრეს ტაძრები, წყეულები იყავით ყველა ღმერთის გმობელებო და ვინც მოქლომს ადებს ღვთის სახლს, წყეულები იყავით ყველანი სამარადისოდ. მარი, შენ გეხუტუნე დილა მშვიდობისა. გავიგე შვილი გეყოლება კიდე ხო? მიყვარხარ, შენ გეხუტუნე, მომიკითხე მეუღლე. არა.. ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. როგორც მტვერი, ისე განიფანტება თქვენი ნეშტი. არ ამზადებო ჯოჯოხეთის ცეცხლში. ცეცხლში დამწვრები. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა არსა ცოდვილნის რახვასა მართალთასა. რამით უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. წარწყმინდე ღმერთო ყველა უღმერთონი, ყველა შეფეთქილი კუბოები, გაპარსული მღვდლები, ყველა უფალო წარწყმინდე, ყველა მაგენი არ არიან შენი სახელის ღირსები. ხო უყურებ. ხო უყურებ რას კადრულობენ, შენ ხატებას გმობენ, ნიფხვებს იკრავენ სახეზე. ყველა გაწყვიტე უფალო, ყველა გაწყვიტე მათი სინსილა. მათი მოდგმა არ გაიხაროს დედამიწაზე, იმიტომ რომ უღმერთობას გვასწავლიან მარტო. გვითახსირებენ შვილებს მაგარ ამზადებით შეფეთქილი კუბოები. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი ღმერთ, დავაშავეთ ვისი უფალო. გვაპატიე ღმერთო და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და ნუ აყენებ ჩვენ წინაშე პაკისტანელებს, ინდუსებს, ფულის გულისა რო მიყიდა საღორია ბიძინა. ებრაელებს არა, კუდიანებს, ებრაელებს არა, კუდიანებს, ებრაელები არაფერ შუაში არ არიან. კუდიანებს კაინის მოდგმას. აგვისო პაკისტანელებით და ინდუსებით ქუთაისი. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი? მაგენი არიან ჩვენი მაჭირვებლებნი, უფალო. ბიძინები, ფულით სავსე მეშოკები, ცოდვები არიან, უფალო, აუხილო, გონება იქნება. რათ უნდა რო აგროვებს ფულს, მას საცოდავი. რათ უნდა ფულს რო აგროვებს? ჩვენი დედები ქუჩაში სანაგვერში საჭმელს ეძებენ, უფალო, აუხილე გონება. აუხილე გონება, მას საცოდავებს, თორე ჯოჯოხეთიელის ლაზარესავეთ რო არის, ხო იცი უფალო? შენ კი იცი უფალო და იქნება მაგერმაც გაიგონ მაგი. ლაზარე, უფალო. ლაზარე დიდრის კარავთან რო იყო ქუჩაში და რო იყინებოდა. მასე მოხდება მილიონერი და მილიარდელები, ყველა პარლამენტარებო ჯოჯოხეთი გელით. ფსალმუნი მესამე გავაგრძელოთ. და მრავალი აღდგეს ჩვენზე და უფალო, ნუ დააძლევ მაგ ბოროტს ჩვენზე, ნუ წაგვახთენ მაგენის ფულის გამო. მაგენმა უფალი მიატოვენ და ფულზე გაყიდნენ სული და ჩვენ ნუ გაგვწირაო მაგენის გულისა. ჩვენ შვილები ვარ, ჩვენ რა ვიცოდით რა უნდოდათ მაგენს, რო დაგვიმგვრიენ საბჭოეთი არამზადებმა. მრავალთა აღდგენ სულსა ჩვენსა, არ არ ცხოვრებაი მისი ღმრთისა მიერ მისისა საცოდავებო. ხოლო შენ ღმერთო, წე ჩვენ და იყავი დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა ღმერთო. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით ღმერთსა მადლობა უფალო და დავწევ და დავიძინე და განვიღვძე რამეთ უფალი წე გვეყო ჩვენ. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდეგ უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მემტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისაი არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედ არს კურთხევაი შენი. მოდი ეხლა ბანკი ვაკურთხოთ, ე კუდიანები რო ცხოვრობენ აქ, ფულში რო ყიდიან ქვეყანას. ფსალმუნი მეექვსე. იცოდეთ, ცუდ სიტყვას დავინახავ, ჯოჯოხეთში გაგვიშვებთ. იმ წუთასვე დაგბლოკავთ. არ გვცალია ჩვენ არამზადებისთვის. კიდევ ერთხელ გეუნებით. რა ვარს მე ცუდ სიტყვებს რო უყურებ, ხო? ჩვენ ძაღლებს, სიწმინდეებს არ ვაძლევთ და ღორებს არ უყრით ბრილიანტებს. ცუდ სიტყვებს ნუ წერთ, თორე ყველას გაშავებთ, იცოდეთ. არ წაიღენ ტვინი ამ არამზადებმა, ღორებმა და ძაღლებმა. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა გვამხილებ, ღმერთო, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი ჩვენ. გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვართ, განვკურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწრუნდე ძვალნი ჩვენი,. და სული ჩვენი შეწუნდა ფრიად და შენ უფალო ვიდრემდის მოიქეც ღმერთო, იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერი მე სულ თქმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, სრევნითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განრისხდა გულისხმრომითა თვალი ჩემი, განვკვფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორებნი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უჯილოებისანი ჭეშმარიტად, რამე თუ შესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩემისაი, ისმინა ღმერთმან ვედრებისა ჩემისაი, ჭეშმარიტად უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა. რცხვენოდნენ და შეძრწუნდნენ ყოველნი მტერნი ჩემნი, მართლუკუნ იქცე და რცხვენოდნენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალჟამიერ. თქვათ ფსალმუნი მერვე. დიდება უფალს. გავხედოთ აბა ტაძარი თუ აქვთ დაკეტილი ამ სასოდავებს. მაგენის კეტავენ, აგერ შუა ქალაქში ტაძარს. აი დრო დაგვიდგა. ვაკურთხოთ ერთი მაგენის. იქება გადაედოთ მადლი ცოტა, მაგ არ ამზადებს მაგენს. ვის გაუგონია ტაძრის დაკეტვა? წმინდანის მამა ტირის, მამა ამბროსის, მამა ირაკლის. რას აკეთებენ? ეგიო ხილვა მქონდაო, ტაძრებს კეტავენო. ღვთისმშობელი ტირის შიგნითო. დაკეტილია? ალბათ. კარგი, ჩვენ ვთქვათ ჩვენი ლოცვები. ღმერთი ყველას მიხედავს. დიდება უფალს. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, საკუთარ სახლებად იქციენ ტაძრები და ქალებს ხმარობენ შიგნით. ამას აკეთებენ. მერე უკვირც სტალინ რომ მოვიდა რატო დახვრიტა და რატო დაანგრია ტაძრებიო. გაათახსირენ ტაძრებით, წაბილწეს ტაძრები, უფალმა არ გაასწორებია მიწასან იერუსალიმი. ასე გაასწორებს მაგენს მიწასან და მაგენის გათესლილ ტაძრებს. წაახდინენ ქვეყანას არამზადებმა. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა, მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქნულნი ღმერთო თითთა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები ღმერთო, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე, მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენა ნალაგებსა მას ღვათასა. უფალო, უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ღმერთ,. ვიდრე ვისთვის დავისნეს რახვანი სულისა ჩემისა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩვენზე და ღმერთო მოიხილე შეგესემინ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო გაანანათრენ თვალნი ჩვენი ნუ უკუე დავიძინო მე სიკუდით ნუსა და თქვას მტერმან ჩემან მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა. ხოლო მე წყალობასა შენსა ვესავ იხარებდეს გული ჩემი მაცხოვარებითა შენითა უგალობდე უფალსა კეთილის ყოფილსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისასა მაღლისასა ჭეშმარიტად ჭეშმარიტად. ფსალმუნი მე-14. უფალო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდის სიმართლისა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა იცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებათ და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად, თქვათ მეფის ლოცვა. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკოლთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილე სიწფუებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე გამომაბკურვე. ღმერთო მე და რა იპოვა ჩემთანა სისრულე, რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი და ამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაგთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სვლანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხდომთაგან მარჯვენისა შენისათა და მისევ ღმერთო, ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე პირისაგან უხდოთაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვსი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და ესერა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე, ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფები რაი ფარულთა. აღდე ღმერთო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი, მტერთაგან ხელისა შენისათა. უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუსელი მათი განძღე შვილებითა. და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლესა ვეჩვენო პირსა შენსა ღმერთო, განზღე გამოჩინებასა დიდებასა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დგას ფსალმუნი 22. ბოროტებისგან დასახსნელად, მილიონრებისგან, საცოდავებისგან, ფულებს რო აგროვებენ და ჩვენი დედების სანაგვეებში რო ფულს დაეძებენ. დიდება უფალო შენ სახელსა, მადლობა ყველაფრისთვის ღმერთო. მადლობა ყველაფრისთვის რომ მიგატოვეთ. ჩვენ არა, ჩვენმა მამებმა უფალო. მე პატარა ვიყავი, რა ვიცოდი, საბჭოთა კავშირს რო ანგრევდნენ, ე დამპლები, ეგენ ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. ეხლა ერთეულებმა წაიღენ ჩვენი ქარხნები, ჩემი ბებიების და ბაბუების ნაწვალები. ბაბუა ჩემი დაჭრილი იყო ომში. ამგენისთვის იზრუნა ამ დამპლებისთვის. პარლამენტი მილიონრებით არის გადატენილი. მატლებად გექცევათ მაგ ფული. მდიდარი და ლაზარე გაიხსენეთ თქვენ უდღეურებო, ვისთვის აგროვებთ ფულს თქვენ საცოდავებო, ვისთვის აგროვებთ ფულს თქვენ მშობელძაღლებო, ვისთვის ოხრა დაგრჩებათ აქ ნაგროვები, აქ ნაგროვებს ვირთხა ჭამს და ქურდი იპარავს. თქვენ ძაღლებო, ძაღლები ალოკავენ თქვენ სისხლს, იცოდეთ ეგ თქვენ უღმერთოები რო ხართ იმიტომ. ფსალმუნი 22. უფალმან მწყსოს მე და მე არა იმაკლდეს, ადგილსა მწვანვილსა მუნ დამამკვიდრა მე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამომზარდა მე, მოაქცია სული ჩემი და მიზღოდა მე გზათა სიმართლისა, სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელმან ჩემან დამათრო მე ვით არსა ურწყულმან. წყალობაი შენი ქართველი ხარ ბიჭო? აგე დედალმა გაიარა ბეჭდები ტუჩებზე, ლოყებზე. ამგენს ხო უშლებთ თქვენ დამპლებო, რა მოგივიდეთ ნახავთ ამის გულიზე. არ რამზადებო, რა უნდა დაკოდილ კაცებს ჩვენ ქვეყანაში, თქვენ ბოზებო. რო უშვებთ აქ, არაბები არ უშვებენ შიშველ ქალებს თავის ქვეყანაში და თქვენ დადუმებულები ხართ პარლამენტში. არ რამზადებო. გაიარა აგე ვიღაცა სირიკომ, საცოდავმა. რა იცის ამან ღმერთი რა არის? რატო უშვებთ ამისანას ქვეყანაში? კარგს აკეთებდა სტალინი რო კედელთან გაყენებდა თქვენ უღმერთოები რო ხართ, იმიტომ და ღვთისშიში რო არ იცით. განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელმან შენმა დამათრომე ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყავნ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგრძნობასა დღეთასა. დუმილით ქრისტე იყიდება და თქვენ ხართ გამყიდველები ქრისტესი. თქვენ ხართ ქრისტეს გამყიდველები, ეს გამხელთ თქვენ უღდღეო საქციელებში. აგერ გაუყურებთ. აგერ აქ ყავს თქვენი მხილებელი უფალი. აგერ არის თქვენი მხილებელი უფალი. ვერცად ვერ წაუხვალთ სასჯელს. არ ამზადებო, გაყიდეთ არაბებზე და პაკისტანელებზე ჩვენი ქვეყანა. ფულის გულიზა, სეხნია. შენ რა მოგივიდე, შეუბედურო. რო შემოჯექი მაღანე მთავრობაში, შე არ ამზადა შენ. პრემიერობა რო დაიბრალე, შე გაპარსულო მწვალებელო. შვილები არ გებრალება, შე საცოდაო, რას გავხარ, რა ის არაბებს აწერ ხელს? მაგრამ მეგობრები არ იცით, ფული არის თქვენი მეგობარი და მაგას ეთაყვანებით და იმიტომ ვართ ამისანა დღეში. გონს მოდი, თორე წმინდანები თქვენ სისხლში დაიბანენ ხელებს, წაიკითხეთ კარგად აღთქმები, წაიკითხეთ ჩვენი მამების სიტყვები, რა დაემართა იერუსალიმს, უარეს დაგმართებთ თქვენ. ვთქვათ, გოდება მოვიდა ამის დრო ამ უდღეურების წინააღმდეგ. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავას, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ზეთა, დაიგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოს. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი. შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა. არ ამზადა საქართველოს გამარჯვების დღეზე მტერთან აულოკა ფეხები. შენ ძაღლო, შენ წადი იმასთან ზუსტად არ ამზადა. დაგამხოს ამისთვის უფალმა. ფურზე რო ხარ გაყიდული პრეზიდენტო. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა. არაბებზე რო ყიდი ქვეყანა, შენ გევალება მთავარი. რაც ჩვენ თვალებში ჩანხარ, შენ ხარ მთავარი, შენ არ ამზადა, სეხნია. ქვეყანას რო ყიდი არაბებზე, ანათემა შენ მოდგმას. ანათემა შენ მოდგმას, რო არაბებზე ყიდი ჩვენ ქვეყანას. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, ყველა გვარებისა, თურნავებისა, დავითაშვილების ანათემა თქვენ ქვეყნის გამყიდველებო. ყველას ანათემა თქვენ მოდგმას. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა. თქვენ ძაღლებო მილიონრები ხართ და ჩვენი დედები სანაგვეებში საჭმელს დაეძებენ. ანათემა თქვენ მოდგმას ყველას და თქვენ დამპალსულებს. ყველას ანათემა. მოსამართლეთა ტკბილი წონისა. ლაჩრებო, ეგია თქვენი სასწორი, წაიკითხეთ 91 ფსალმუნი რა გელით მაგის გულისა. ანათემა თქვენ ტყუილზე რო აწერთ ხელებს ყველაფერთვის. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა. არ ამზადებო, ხო ააკარით ხალხებს მიფხავი. ჯოჯოხეთი გელით, იცით თქვენ, მაგრამ ის მაინც ფურზე ყიდით სულს, ანათემა თქვენ ყველას, სულ გაყიდულ ექიმებს. ფართე გზაზე მიგყავთ ხალხი და ღუპავთ. მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა არ ამზადებო, ტრუსიკები რო აიკარით სახეზე, ანათემა თქვენ ყველას ჯოჯოხეთში დაიწვით. წმინდანების სახეები რო დაგმეთ, ნიფხავებით, სახეებზე რო აიკარით ნიფხავები, ანათემა თქვენ. ბებრებო, თქვენ არ იყავით ერთი ჭიქიდან რო ვსვამდით საბჭოთა კავშირში? ვინ ხდებოდა აბა თქვენ საცოდავებო ბებრებო? თუ მოგაკრენ წელზე სარტყელი და მიყავხართ სადაც არ გინდათ? რატო ახატება, რატო დაგმეთ? რატო აიკარით ნიფხავები სახეებზე? რა, რო შეცვა და ცოდვა რო ამოჩნდა ადამიანთან დაივასთან ყველებზე აიკრენ ტრუსიკები. აქ კი არა უკრიათ. ყველ სამარცხვინო ადგილები დამალენ და თქვენ სამარცხვინო ყველების სახეზე მიიკარით თქვენ საცოდავებო. ანათემა თქვენ ყველას ღმერთმა გაპატიოთ. მტვერში დაჯექით და ინანიეთ როგორც იობი იყო. უარეს დაგმართებ თქვენ სიცოცხლეშივე დაგემართებათ უარეს თქვენ. ტაძრების დამკეტველებს ტირის უფალი მოგასმენიეთ იმ წმინდანი მამის სახელს, როგორ ღაღადებს რა მიქნენ ეგიო ცოცხალი კაცი ამხელა თეთრი წვერით და თქვენ წვერს იპარსავთ, ანათემა თქვენ ყველას წვერ გაპარსულებო და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი ხართ წყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ გესმით, ხედავთ და მაინც ჩადიხართ ბოროტს. იმიტომ რომ ფულია თქვენი ღმერთი, თქვი არ ამზადებო. რა მოგივიდეს ამისთვის ნახავთ აგერ, თქვენ უკვე მოგდით თქვენ, უკვე მოგდით თქვენთან შვილების სახეში გაბოლებენ სიგარეტს, თქვენ საცოდავებო და შვილიშვილები და ნაკოლკები უკეთია თქვენ ბავშვებთა დებილებო. საჭმელში და გაძღომაში იკლავთ იმას, რა ქვია, ჩირქს. მათ ჩირქში ჩალპებით ყველა თქვენ. კარგით გვეყოფა, მე მგონი დღეს მე კიდე სხვა საქმეები მაქვს, მე მოდადებო დროებით. უფალო, დალახვე ყველა უღმერთო ჩვენ დედამიწაზე. ჩვენი ქალაქი არის ადამიანის მიწა. დალახვე ყველა უღმრთონი, ვინც არიან დღეს დაწყებული მთავრობის თავი კაციდან.. პრეზიდენტი, მთავარი ირაკლია, მე მგონი სეხნია. ჩვენთვის ასე არის, თორე მაგენის ფულებს ვინ ძლევს? ამერიკამდე ვინ ჩავა? მაგენის მონა არის, მაგენი არიან მონა ფულის. მე ბიზინა არ მაინტერესებს, არც არავინ ღმერთი გვაინტერესებს ჩვენ და თქვენ მთავრობაში რო ხართ, ძაღლებო, ფულს არ უნდა აყენებდეთ პირველ ადგილს. ანათემა თქვენ მოდგმას. ვინაიდან პატრიარქისას არ ისმენთ თქვენ, პატრიარქმა თქვა თქვენზე მიწა არ იყიდებაო, ანათემა თქვენ ყველას, ყველას მთავრობაში, პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს, დეპუტატებს, ყველას ანათემა თქვენ ძაღლებო, საქართველოს მიწის გამყიდველებო, ანათემა თქვენ ყველას. ვადიდოთ უფალი და დაგემშვიდობებით. აქა ვარ მე მთელი დღის განმავლობაში 12 პირველ საათამდე და გამოდით. აი მაგენისთვის არის 51 ფსალმუნი. მოისმინეთ რას ამბობს ხალხო. უფლის სიტყვა აი ეს. ფსალმუნები ჩვენი წინაპრების დანატოვარი. ტყვიას ხეთხავს ეს ფსალმუნები და მაგენის გულები გამახეთქიე ღმერთო. მაგ არამზადების გამახეთქიე ღმერთო, ფულზე რო არიან გაყიდულები. ყველა მეუფედან დაწყებული ნახევარი მეუფეები მილიონერები ხართ, თქვენ მშობელ ძაღლებო. უფალი ქრისტე ვირით დადიოდა ჩოჩორითა, თქვენ 10,000 დოლარიან ცხენებზე შემოჯექით, თქვენ საცოდავებო, ვაი რა გელით, ვაი რა გელით, თქვენ უბედურებო, შვილები არ გაბრალებთ, ქუჩაში ერთ მღვდელს არ გამოუშვებთ, რომ იქ ადაგოს. ერთი გვყავდა ექვთიმე ქუთაისელი, აგერ დამოდიოდა ქალაქში და იგიც გააპატიურეთ. ვეღარ გამოდის, კაცი დაავადეთ. ანათემა თქვენ ყველას მეუფეებო ამისთვის. თქვენ რა უქენით ჩვენ მეუფეებს, ყველა ვაჟკაცობა მოპარეთ, ჩვენ მღვდლებს, წვერები გაპარცეთ, თქვენ დამპლებო. სააკაშვილის დროს პიდარასტები და ბოზები გახადეთ, მღვდლები. ყველა ვიცით, ყველა, მაგრამ თქვენ მოგკითხავენ ქუსლების მოჭრას, გაგიხარდებათ, ქუსლებს თქვენით მოგვაწოდებთ, მაგრამ არავინ არ შეეხება თქვენ ქუსლებს. იმიტომ რომ ჩირქი ხართ თქვენ თავიდან ბოლომდე და ჯოჯოხეთი გელით თქვენ ამისთვის. ერთეულები დარჩენ წმინდანები. თქვენ გაძაღლებულ ქვეყანაში დამპლებო. ფსალმუნი 51, ძმებო დადებო, ბოდიშით. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე. ასე არ არის? თქვენ გაქვთ ძალაუფლება და უკეთურებას იქადინ უკეთურებას. სიცრუესას რახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავს შენ ზაკვაი. თქვენ მანძუკიებო, თქვენ ბავშვები რას გავს ჩვენი ბავშვები, ჩვენი დედები სანაგვეებში საჭმელს ეძებენ. თქვენ ძაღლებო, თქვენ შეიყვარე სიბოროტე უფროის მსახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა. სიცრუე სიმართლისა სიტყვისა უფრო მეტი შეიყვარე. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. აი რა ხარ შენ მთავრობა. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად. აგხურას და განხადო შენ საყოფელთაგან შენითა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაით. შვილებს გაგითახსირებენ თქვენ წინ ხალხო. წაიკითხეთ კარგად რას უშვებოდნენ მეფეებს. წაიკითხეთ ზუსტად რა უქნენ მეფეს, ბიძინას რა უქნეს. შვილები თვალწინ დაუკოდეს. გაიხსენეთ კარგად რა უქნეს. წაიკითხეთ ბიბლია. იხილონ მართალთა და შეეშინოს დიდება უფალს და მასე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ამაოებაა თქვენი ფული, თქვენ ფულს ხვალვე მოგპარავენ, გაქვთ და ვერ ხმარობთ, აგროვებთ და ვერ იყენებთ თქვენ თავზე საცოდავებო. დაჯექით მუხლებზე და მოინანიეთ, გაგვითახსირეთ ქვეყანა. ადრე წამალს საბჭოთა კავშირში კაცი რო იკეთებდა, რო ვინც ყიდდა ბარიგას ეძახოდნენ და არა კლავდნენ იმას. და თქვენ თვითონ გახდით ბარიგები. ანათემა თქვენ მოდგმას დამპლებო. დაგამხოთ ღმერთმა, ბარიგები რო გახდით. ბარიგები ხართ თქვენ, ყველას, როგორც ბარიგებს ექცევოდნენ, ისე მოგექცევიან. ისე მოგექცევიან თქვენ ყველას მთავრობაში. რა ხარ, სულ 1000 კაცი ხართ სულ თქვენ ბოზებო. ბევრი ხართ განა? თქვენ ნახეთ რა გიქნათ ხალხმა. გაქცევას მოინდომებთ და ვერცად ვერ გაიქცევით.. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი, სახლ ღვთისასა, ვესავთ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს. გაღიარებთ შენ ღმერთო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ უფალო. აი ეს ქრისტეს ხატება გამხელთ თქვენ ზუსტად. ძაღლებო. თქვათ მოდი 10 მცნება მაინც ეს ყველამ უნდა ვიცოდეთ. 10 მცნება, როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ. პირველი მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი. და არა იყვნენ შენდა ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არ აღქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი. რაოდენი არის ცათა შინა ზე და რაოდენი არის ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არის წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმენი შენი. ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე, პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა. მეექვსე, არა იმრუშო, არა იპარო. მეცხრე, არა ცილისწამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა, არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყუსისა შენისა ჭეშმარიტად. კარგით, მე მოდადებო, უკვე ჩემი დროს მოვიდა, სადიდებელი ფსალმუნი ვთქვათ და დაგემშვიდობებით. ეს მესამოცე და 66-ეს ვიტყვი, მეტი დრო არა მაქვს, დროში ვიწვევი. აქა ვარ ესე ქალაქში. ჩვენ მსოფლიოზე ვკითხულობთ ლოცვებს. სლავურ ენაზე ფსალმუნებს და გამოდით, ვისაც გინდათ. გამოდით მივხედოთ ქვეყანას. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისაი, მოხედე ჩემსა ლოცვასა, კიდითგან ქვეყანისაი შენ და ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა. კლდესა ზედა აღმამაღლე მე მიძღოდე მე ღმერთო და იყავ ჩემ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს დავეფარო მე საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესჯინნე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღემდე ნათესავითი ნათესავად დაადგრების მარად ჟამს წინაშე ღვთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარად ჟამს და მიხსნე ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ვთქვათ კიდე ბოლო ფსალმუნი და დაგემშვიდობებით. ეს იყო მათი მამხილებელი იესო. ფსალმუნი 66. ღმერთო მიწყალენ მე და გვაკურთხე უფალო, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსა ნაყოფი თვისი. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. მშვიდობიანი დღე ჩვენ ქალაქს, ჩვენ მამაქალაქს, ადამიანის მიწას. დროების მებოდადებო. ჩვენი მიტოვებული ქვეყანა. დილა მშვიდობისა თემო ბერიძე, კოკა დილა მშვიდობისა ბიჭებო, დილა მშვიდობისა. ლოცვებს მოვრჩი. გამოდით რა ხალხო ქუთაისელები, ვინც ხართ ერთი მეორეს დაუდგეთ გვერდში, თორე ამგენ სულ უყურებთ ჩვენ ეგენი დიდი ხანია ფულზე არიან გაყიდულები, იცი როდის? საბჭოთა კავშირი რო დაანგრიე. გვიან მიხვდა გამსახურდია რომ ტრისოვინებში იყო ჩარეული, გვიან მიხვდა ინანა, მერე მაგრამ კი იყო გვიან უკვე. კი მოკლენ, საწყალი აცხონოს უფალმა. მაგრამ თავიდანვე არასწორ ბრძოლაში იყო ჩართული, თავიდანვე. თავიდანვე. რას ერჩოდა საბჭოთა კავშირს? სტალინს რას ერჩოდა? რატო ძულდა სტალინი? კითხეთ ონიანს და გეტყვით როგორ ძულდა სტალინი. კარგი ძმებო და დებო დროებით. გააზიარეთ რა. სიტყვები უსაქმოდ რა აზრი აქვს კაცებო? დაფიქრდეთ. სიტყვას უსაქმოდ რა აზრი აქვს? გააზიარეთ, გავაგებინოთ ხალხს, უკან დასახევი გზა გააქვთ. მე უკან დასახევი გზა არა მაქვს, მე შვილები მყავს უკან და არ მინდა ჩემმა შვილმა ბოზი მოიყვანოს სახლში და ნახმარი ქალი. გაიგეთ? მივხედოთ ქვეყანას. დროებით.